31 მაისს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს დავითსა და ტარიჯანს. წმინდა მოწამე თეოდოტე ანკვირელს და შვიდ ქალწულ მოწამეს. წმინდა მოწამეებს პეტრეს, დიონისეს, ანდრიას, პავლეს და ქრისტინეს. წმინდა მოწამეებს სვიმეონს, ისააკს და ბაქტისის. წმინდა მოწამეებს ირაკლის, პავლინეს და ვენედიმეს. შვიდი მსოფლიო კრების წმინდა მამებს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.